კატეგორიის მართვის მოწმობის აღების მსურველები ამიერიდან პრაქტიკულ გამოცდას ახალი ავტომობილები ჩააბარებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ყველა სტრუქტურულ ერთეულში საგამოცდო მანქანების ავტოპარკი განახლდა სერვისის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ყველგან, სადაც პრაქტიკულ გამოცდებს აბარებენ ინფრასტრუქტურული და ტექნიკური სამუშაოები ეტაპობრივად განხორციელდა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ ინფრასტრუქტურისა და სერვისის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ქვეყნის მასშტაბით არსებულ ყველა სტრუქტურულ ერთეულში, სადაც გამოცდების ჩაბარება შესაძლებელია, ეტაპობრივად განახორციელა ინფრასტრუქტურული და ტექნიკური სამუშაოები. შესაბამისად განახლდა B კატეგორიის მართვის უფლების მისაღების საგამოცდო მანქანების ავტოპარკი და საგამოცდო მოედნები. მართვის უფლების მიღების მსურველები B კატეგორიის პრაქტიკულ გამოცდას განახლებულ მოედანზე თანამედროვე GPS სისტემით აღჭურვილი შკოდა რაპიდის მოდელის სატრანსპორტო საშუალებებით აბარებენ.